მე გამოვედი და ბავშვებს რეანიმაციაში ვტოვე. ლაშა გიორგის ვერაფერი ვერ უშველეთ, მიწაში მიწევს. ეხლა ნოეც რეანიმაციაშია და ოზურგეთიდან რომ ბათუმში ჩამოსულიყავი, იმის თანხაც კი არ მქონდა. სხვას გამოვართი, რომ ბავშვი მენახა. პატარა ნოე სულ რაღაც 20 დღის წინ მოევლინა ამ ქვეყანას. ახლა ის რეანიმაციულ განყოფილებაში სიკვდილს ებრძვის. ეს კი 86 წლის მერი ბებუა. ხუთი შვილიშვილი საკუთარი ხელით მიაბარა მიწას. ახლა კი მეექვსე შვილიშვილის 20 დღის ნოეს გადარჩენას ებედრება უფალს. მოხუცს უდიდესი მისია აკისრია. 8 წლის შვილიშვილს პატრონობს, რომელსაც დამოუკიდებლად გადაადგილება არ შეუძლია. ბავშვს ფიზიოთერაპია ესაჭიროება, მაგრამ ღამის გასათევად ოთახის დასაქირავებელი ფული არ აქვს ხატაკ ოჯახს. ამიტომ 86 წლის ბებო თავისი დამჭკნარი ხელებით უკეთებს მასაჟს დეფორმირებულ ფეხებზე. საბრალო ბავშვს არც საუბარი შეუძლია. ორივე ოპერაცია წარუმატებელი აღმოჩნდა. ამიტომ გაბრიელს სასწრაფოდ ესაჭიროება თურქეთში გამოკვლევის ჩატარება. დაგვიანების შემთხვევაში აღარაფერს ექნება აზრი. წარმოიდგინეთ, საბრალო დედამ 2 წლის შვილი საკუთარი ხელით მიაბარა მიწას ცოტა ხნის წინ, ხოლო მეორე, ახალდაბადებული ნოე ამ წუთებში რეანიმაციულ განყოფილებაში აპარატზეა შეერთებული. მესამე შვილიც განწირულია მხოლოდ იმიტომ, რომ 8 წლის წინ ხატაკ ოჯახში დაიბადა. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.